5 9 9 3 10 8 8 3. და თქვენ შეგიძლია ერთი ზარით ეს ძალიან მაგარი სახლი იყიდოთ თბილისში, კერძოდ იგვერთუბაში, რომლის ეზო არის 550 კვადრატული, ხოლო სახლი არის 400 კვადრატული. ეზოს გამწვანება სულ რაღაც 10 დღეში დამთავრდება, მიმდინარეობს ფილების დაგება შესასვლელში. სახლი ვიმეორებ არის 400 კვადრატული, მწვანე კარკასის კონდიციით. შიგნიდანაც დაგათვალიერებინებთ. არის ვიტრაჟული, ნათელი, ალუმინის კარ-ფანჯრებით. ელექტროობა, სანტექნიკა დასრულებულია. ეს არის სამზარეულოს ფართი. აქ გვაქვს მისაღები. პირველ სართულზე მოიაზრება კაბინეტად ეს ოთახი. ერთი სველი წერტილი და ერთი საძინებელი. მაღლა გვაქვს კიდევ მეორე სართულზე ოთხი საძინებელი. საკმაოდ დიდი საძინებლები გვაქვს. ესეც ერთი საძინებელი, მეორე საძინებელი. აქაც გვაქვს ერთი სველი წერტილი. ეს მესამე საძინებელი და მეოთხე საძინებელი გვაქვს. მასტერი, სადაც არის სველი წერტილი და საგარდერობო სივრცე. ხოლო მეორე სართულიდან წინა მხარის ეზო გამოიყურება აი ასე. ამ სახლს გააჩნია თავისი აუზი, ბარბეკიუსთვის სივრცე, რასაც დაგათვალიერებინებთ. ასევე აქვს მინუს სართული. სულ რაღაც 10 დღეში დამთავრდება ფილების დაგება, ყველაფერი თავის გამწვანებასთან ერთად. იყიდება ეს სახლი და ვიმეორებ. აი ესეთი ლამაზი ხედებით არის ირგვლივ. ეხლა მინუს სართულსაც დაგათვალიერებინებთ.